მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ სოსო და ვიმყოფებით მაღაზია ელექტრონიკაში. მინდა წარმოგიდგინოთ Samsung-ის კონდიციონერი, რომლის მოდელიც ქვემოთ გამოშდება აღწერა. შეგვიძლია დავიწყოთ განხილვა. Samsung AR18TSHZAWKNAR. წარმოგიდგინეთ Samsung-ის კონდიციონერს, რომელიც არის Split System. მისი რეკომენდებული ფართია 55 კვადრატი, რაც შეეხება ფრეონის ტიპი R410A. გადავიდეთ მუშაობის რეჟიმზე, მას აქვს გაგრილება, გათბობა, ამოშრობა და ვენტილაციის ფუნქცია. ტემპერატურის დიაპაზონი კი -10 დან +46 გრადუსამდე. მისი ძრავის ტიპია ინვენტორული, შეგიძლიათ ჰაერის ნაკადის რეგულაცია, მას ასევე აქვს ანტიბაქტერიული ფილტრი, თვითმენის ფუნქცია, 20-საათიანი ტაიმერი, ავტომატური გადატვირთვის ფუნქცია, ეკორეჟიმი, ავტომატური რეჟიმი, კარგი ძილის რეჟიმი, სწრაფი გაგრილების რეჟიმი და ჩუმი მუშაობის ფუნქცია. და არ დაგავიწყეთ გამოწერო ჩვენი YouTube არხი ელექტრონიკა. დააჭრეთ ისე subscribe ღილაკს, გააქტიურეთ არის ღილაკი და მოიწეროთ ჩვენი ვიდეოები და დაწერეთ კომენტარები თუ მომდენო ვიდეოში რის განხილვას ისურვებთ. დროებით.